ხურადით ხურადით ფიხაროს მივახციეთ ეს ყველა დამსახურებაა დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ გოგუებს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ გულშემატკივრებს ვით ბალეშიგობდა ჩემო ლანჩხუთო მიყვახარ ეს ფიხარული თქვენ გეყნება ვირთავს საქართველოს ეს სიყვარული და ეს გამარჯობა თქვენ გეყნება და როგორც ყოველთვის დანაპირები ვიყავი გოგუებზე რა. წინა თამაშზე ვიყავი დაპირებული რომ ვიმღერებ მეთქი და ეხლა ვიყავი დაპირებული რომ თუ მოვიგეთ ვიცაკვებ მეთქი. აქ ისეთი გუნდია და ისეთი ყაჩაღები და ესეთი გლების ხროვა არავინ არამედ არ გაბადია. ასე რომ დათვა რომ ვიცეკო. სიტყვა სიტყვა. Oh!